მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ამ დროისთვის ყველაზე აქტუალურ თემაზე ვაპირებთ საუბარს რუბრიკის ფარგლებში და ეს გახლავთ მომატებული კილოგრამები. დღესასწაულების შემდეგ მოგეხსენებათ ყველა იმას ჩივის, რომ ზედმეტი კილოგრამები გვაქვს და როგორ დავიკლოთ სწორად. ამ დროის განმავლობაში ადამიანები ხშირ შემთხვევაში ისეთ დიეტებს იყენებენ ხოლმე და ისეთ დიეტებს იცავენ, რომელიც სრულიად არაა რეკომენდებული, ასე რომ დღევანდელ გადაცემაში ჩვენ სტუმართან ერთად ჩვენ ვაპირებთ საუბარს იმაზე, თუ როგორ უნდა დავიკლოთ კილოგრამები სწორად, რამდენიმე ცნობილ დიეტაზეც ვისაუბრებთ და ასევე წყალი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია დიეტის დროს. ასე რომ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, ნატალია გოგავა გახლავთ, ახალი დღის სტუმარი, რომელიც გახლავთ ნუტრიციოლოგი, დიეტოლოგი, შემოგვიერთდება და მასთან ერთად უფრო ცვლად და დეტალურად ვისაუბრებთ ამ თემაზე. გთხოვთ დავბრძანდეთ ნატალია და მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ალბათ მადლობა მოწვევისთვის. უპრიანი იქნება რომ დავიწყოთ საუბარი იმაზე, ზოგადად დიეტის სიტყვაზე თუ ვისაუბრებთ, ეს ნიშნავს სწორ ჯანსაღყვებას და მოკლედ მისი განმარტება აბსოლუტურად სხვა არის, ვიდრე ის, რასაც ხედავთ დღეს. დღეს დიეტა წონის კლებასთან ასოცირდება. რა სხვაობაა ჯანსაღყვებასა და დიეტას შორის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, თანამედროვე გაგებით ტერმინებს დიეტა და სწორი კვება შორის განსხვავება არა მხოლოდ ტერმინოლოგიურია, არამედ ფილოსოფიურიც კი. ძველ ბერძნულში თუ გავიხსენებთ, სიტყვა დიეტა გულისხმობდა ადამიანის ცხოვრების მთლიან წესს, რომელშიც იგულისხმებოდა როგორც კვება, ასევე ფიზიკური აქტივობა და დასვენების რეჟიმი. დღესდღეობით მასობრივად მაინც სიტყვა დიეტა ასოცირდება წონის კლებასთან, მკაცრ ჩარჩოებთან და არის უფრო საკვების დროებით შეზღუდვასთან სწრაფი შედეგის მისაღებად. ეს იქნება წონის კლება, გამოშრობა, ანალიზების გაუმჯობესება და როგორც წესი ეს არის დროებითი მდგომარეობა მკაცრი ჩარჩოებით. თავდაპირველადაც კი, როცა დიეტა არის სასარგებლო და დანიშნულია სამედიცინო ან სამკურნალო, ესე ვთქვათ, მკურნალობისთვის, ამ შემთხვევაშიც კი მისი დაცვა მთელი ცხოვრების განმავლობაში არის ცოტა სტრესული და თითქმის წარმოუდგენელი. სწორი კვება დიეტისგან განსხვავებით არის გააზრებული არჩევანი, ეს არის ცხოვრების წესი, რომლის დაცვა ჩვენ შეგვიძლია წლების განმავლობაში და არა მხოლოდ რაღაც გარკვეული პერიოდი. სწორი კვება გვაძლევს სტაბილურ, გრძელვადიან ჯანმრთელობას და არა ხანმოკლე და მოკლევადიან შედეგს. სწორი კვება ეს არის კვებითი სისტემა, რომელიც არის მოქნილი, რომელიც არ გვაძლევს ჩვენ სტრესს და დანაშაულის შეგრძნებას თუ სადღაც რაღაცა დავარღვიეთ, იმიტომ რომ ის ყოველთვის ტოვებს ადგილს იმისთვის, რომ დარჩეს საშუალება საკვებით ტკბობისთვის, ისე რომ ვთქვათ. ამიტომ სწორი კვება ბევრად უფრო ესეთი სწორი მიდგომა, თუ ჩვენ ვფიქრობთ გრძელვადიან პერსპექტივებს თუ საუბრობთ. როდესაც ეხება საუბარი კილოგრამების დაკლებას, ამ შემთხვევაში ქალბატონები განსაკუთრებულად ყველანაირ გზას იყენებენ ხოლმე, ოღონდ ეს წონა დაიკლონ. მაგრამ რეალურად ბევრი დიეტა ვიცით ისეთი, რომელიც არ არის რეკომენდებული. ასევე ხდება ხოლმე გარკვეული ტრენდი, გარკვეული დიეტა და მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ 18 საათიანი, ეგრეთ წოდებული ინტერვალური დიეტა, რომელიც დღეს არის ძალიან აქტუალური. ამიტომ მინდა რომ ჩემი ერთ-ერთი კითხვა ეხებოდეს სწორედ ამ დიეტას. რამდენად სწორია ეს ინტერვალური კვება, 18 საათიანს გულისხმობ და რა ხდება ამ დროს ჩვენს ორგანიზმში? ინტერვალური კვების საკმაოდ ბევრი მოდელი არსებობს და მართალი ბრძანდებით ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბოლო წლების განმავლობაში 18 საათიანი ინტერვალური კვების მოდელი გახლავთ და ამ კვების დროს, ამ სისტემის დროს, გარდა წონის კლებისა, აღნიშნავენ სხვა დადებით, ისე ვთქვათ, ცვლილებებს ჩვენს ორგანიზმში. ეს იქნება შაქრის დონის დარეგულირება, ეს იქნება ანთებითი პროცესების და ინსულინორეზისტენტობის შემცირება, კოგნიტიური რეაქციების გაუმჯობესება, კონცენტრაციის ზრდა და ასე შემდეგ. მრავალი წელია ცნობილი და არაერთი კვლევით იყო დადგენილი, რომ შიმშილი გარკვეული პერიოდის განმავლობაში დადებითად აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე და ყველაფერთან ერთად ხელს უწყობს, ამცირებს უпростоრად სიმსივნური უჯრედების განვითარება, გამრავლების რისკს, რადგანაც იზრდება ორგანიზმის იმუნიტეტი და ადაპტაციური შესაძლებლობები.
შიმშილის დროს ჩვენს ორგანიზმში მიმდინარეობს ასე წოდებული აუტოფაგიის პროცესი, რომელიც თვითშთანთქვას, თვითმონელებას ნიშნავს. ეს პროცესი წლების წინ იაპონელმა მეცნიერმა აღწერა და მას ნობელის პრემიაც კი მიენიჭა ამის გამო. აუტოფაგიის დროს უჯრედები იყენებენ იმ უსარგებლო პათოგენურ ნარჩენებს, რომელიც გროვდება ჩვენს ორგანიზმში ტოქსინების და შლაკების სახით და რაც უფრო, ისე ვთქვათ, დიდი შუალედებით უწევს ადამიანს კვება, ანუ რაც უფრო მოკლეა კვებითი ფანჯარა, მით უფრო ინტენსიურად მიმდინარეობს ეს აუტოფაგია. რა ხდება 18 საათიანი კვების დროს? ანუ ამ შემთხვევაში დღე-ღამის 24 საათის განმავლობაში ადამიანს შესაძლებლობა აქვს, რომ საკვები მიიღოს მხოლოდ 6 საათის განმავლობაში. ეს ასე წოდებული კვებითი ფანჯარა, რომელიც მე წეგან ვახსენე. დანარჩენი 18 საათის განმავლობაში საკვებს არ ღებულობს. და რაც უფრო მცირეა ეს კვებითი ფანჯარა, ადამიანი იძულებული ხდება, რომ ამოიღოს თავისი რაციონიდან 1 და შესაძლებელი 2 კვებაც კი. ამის გამო იქმნება კალორიების დეფიციტი, რადგანაც უბრალოდ დარჩენილ დროში ვერ ასწრებს იმ კალორიების მიღებას, რომელიც მას მისცემს საშუალებას, რომ ან მოიმატოს ზონაში, ან შეინარჩუნოს არსებული ზონა. მაგრამ ხანდახან ესე არ ხდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ რადგანაც მხოლოდ ერთხელ ან ორჯერ იკვებება დღის განმავლობაში, აქვს უფლება ნებისმიერი საკვების მიღება, ნებისმიერი რაოდენობით, ეს იქნება ტკბილეულობა, ცომეულობა, არაჯანსაღი საკვები, რისი თქმა მინდა, უბრალოდ თუ ადამიანმა გადაწყვიტა მაინც გადავიდეს აი ამ ინდივიდუალურ კვებაზე, ინტერვალურ კვებაზე, წონის დაკლების მიზნით, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს, რომ ამ შემთხვევაშიც კი კვება უნდა იყოს დაბალანსებული, აუცილებლად უფრო უპირატესობა უნდა მიანიჭოს ჭლე ცილებს, ეს იქნება ქათმის ხორცი, თევზი, საქონლის ხორცი, კვერცხი თუ რძის ნაწარმი, აუცილებლად დიდი რაოდენობით ბოსტნეული, დანარჩენი საკვები, როგორიც იქნება ბურღულეულობა, ცილა, ჯანსაღი ცხიმები თუ ხილი, უნდა მიიღოს შეზღუდული რაოდენობით. კი ბატონო. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წყალს ზოგადად ჩვენს ცხოვრებაში და დიეტის დროს, სწორი კვების დროს განსაკუთრებულად, ხომ? რა როლი აქვს წყალს წონის კლებაში და შემდეგ აი დეტალურად მინდა გავყვეთ, იმიტომ რომ წყალზე უფრო მსუყეთ ვისაუბროთ, რადგან ბევრი რამ უნდა ვიცოდეთ, მე მგონია წყალის შესახებ. წყალი თუ წონის ასპექტში განვიხილავთ, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი წონის კლებისთვის. პირველ რიგში წყალი აჩქარებს მეტაბოლიზმს. არაერთი კვლევით არის დადგენილი, რომ ყოველი 500 მილილიტრი წყლის დალევის შემდეგ ჩვენი მეტაბოლიზმი ჩქარდება 10-30%-ით მომდევნო 30-60 წუთის განმავლობაში. წყალი გვეხმარება გავაკონტროლოთ ჩვენი მადა. ერთი ჭიქა წყალი მიღებული საკვებით წინ დაახლოებით 15-20 წუთით ადრე ნაწილობრივად ავსებს ჩვენს კუჭს, შესაბამისად ჩვენ უფრო ნაკლები ულუფა გვჭირდება იმისთვის, რომ თრგუნავს რეალობა ყოფილა. კი ბატონო, ეს რეალურია, ნაწილობრივად ივსება ჩვენი კუჭი და ჩვენ ნაკლები ულუფა გვჭირდება დანაყრების მიღებისთვის და ბუნებრივად მცირდება დღიური კალორიაჟი, დღიური კალორიების რაოდენობა. შემდეგ, როგორი პარადოქსიც არ უნდა იყოს, რაც უფრო ნაკლებს სვამ, მით უფრო მეტი წყალი გროვდება ორგანიზმში, იმიტომ რომ ჩვენს ორგანიზმს იმდენად ეშინია დეჰიდრატაციის, რომ როგორც კი ნაკლებობას შეიგრძნობს, ცდილობს მაქსიმალურად შეინახოს და შეაგროვოს ეს წყალი. როცა წყალი არის საკმარისი, ის თავისუფლად გამოყოფს ზედმეტ სითხეს ტოქსინებთან და მარილებთან ერთად. გარდა ამისა, წყალი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ცხიმის წვისთვის. რა თქმა უნდა, ის პირდაპირ არ წვავს ცხიმს, მაგრამ ქმნის ყველანაირ სათანადო პირობას იმისთვის, რომ ორგანიზმმა რაც შეიძლება აქტიურად გამოიყენოს ცხიმი. ცხიმის დაშლის რეაქცია, როგორც ნებისმიერი სხვა ესე ვთქვათ, ქვია ჰიდროლიზი და ეს ჰიდროლიზი წარმოუდგენელია წყლის გარეშე. წყლის ნაკლებობის შემთხვევაში ცხიმის წვა ნელდება.
შემდეგ წყალი არის აუცილებელი ფაქტორი თირკვლების და ღვიძლის მუშაობისთვის. თუ წყალი არასაკმარისია, თირკვლები არასაკმარისად ასუფთავებენ ჩვენს ორგანიზმს და ეს დატვირთვა ნაწილობრივ გადადის ღვიძლზე, რომელიც ამ დროს უნდა იყოს დაკავებული ცხიმების დამუშავებით. თუ დატვირთვა ღვიძლზე უფრო მაღალია, შესაბამისად ცხიმის დამუშავების პროცესი ძნელდება და კლება ნელდება ცხიმის წვა. და ასევე წყალი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ ენერგიულად, რომ შევძლობთ ფიზიკური აქტივობა და ვარჯიში. ამიტომ წყლის გარეშე ჩვენი, ისე ვთქვათ, ფიზიკური შესაძლებლობები მცირდება და ყველამ ვიცით, რომ ერთ-ერთი, ისე ვთქვათ, მნიშვნელოვანი პირობა ცხიმის წვისთვის არის ფიზიკური აქტივობა. რა თქმა უნდა. არსებობს გარკვეული სტერეოტიპები თუ მითები, არ ვიცით, მინდა გადავამოწმო თქვენთან ერთად. აი მაგალითად ერთ-ერთი გახლავთ ის, რომ კვების პროცესის დროს არ შეიძლება მივიღოთ წყალი. რამდენად რეალურია ეს? თუ ადამიანის კუჭნასლავის ტრაქტი არის ჯამრთელი, მას შეუძლია გარკვეული რაოდენობა წყლის მიიღოს კვების დროს. განსაკუთრებით თუ საკვები არის მშრალი, ან ნერწყვის რაოდენობა არის არასაკმარისი, მაგალითად სტრესის დროს, ან ასაკოვანია პაციენტი. არ არის რეკომენდებული წყლის დიდი რაოდენობის მიღება, განსაკუთრებით ცივი წყლის, გაზიანი სასმელების, რაც ძალიან ხშირად ხელს უწყობს შებერილობას, სიმძიმეს, მეტეორის. ამიტომ თუ ადამიანი ჯამრთელია, უმნიშვნელოვანია. კი ბატონო. წონის კლებისთვის ასევე ლიმონის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ. ლიმონიან წყალს მიირთმევენ ხოლმე. ეს აშკარად მითია. ეს უბრალოდ კარგი დღის დაწყება, უბრალოდ წონის კლებაზე ეს არანაირად არ იმოქმედებს, უბრალოდ ვისაც აქვს იმის საშუალება და კუჭნაწლავის ტრაქტი აქვს ჯამრთელი და არ ხდება გაღიზიანება კუჭის ლორწოვანის, კი ბატონო, შეიძლება მიირთვა, მე თვითონაც ასე ვაკეთებ, მაგრამ ეს არანაირად არ მოქმედებს წონის კლებაზე. კეთილი, ძალიან ცოტა დრო გრჩება, ამიტომ მინდა მოვასწროთ. არსებობს გარკვეული საკვები, პროდუქტი, რომელიც დილას უზმოდ არ უნდა მივიღოთ. მათ შორის წაკითხული მაქვს ასეთი რაღაც და მოსვენილიც, რომ ყავით დღის დაწყება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. რამდენად სწორია ესეც? ლოგიკურად ეს ასეა, უზმოდ ყავის დალევა არ არის რეკომენდებული, თუ ჩვენი მიზანია წონის კლება და ცხიმისტვა, განსაკუთრებით თუ ვისაუბრებთ ქალბატონებზე, რომლებიც არიან 40-ის ზემოთ. რა ხდება ამ დროს? დილით ჩვენ ისედაც კორტიზოლის მაღალი დონე გვაქვს, მაგრამ ეს ბუნებრივია, ეს ნორმა, იმიტომ რომ კორტიზოლი გვაღვიძლებს და გვავსებს ენერგიით. ყავის მიღების შემდეგ კორტიზოლის დონე კიდევ უფრო ისე ვთქვათ იზრდება და მაღალი კორტიზოლი ყოველთვის ხელს უშლის ცხიმის წვას. მეორე მომენტი კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, თუ ყავა ტკბილია, ეს კიდევ უფრო სხვა სცენარია და ნამდვილად არ არის საუკეთესო ვარიანტი წონის კლებისთვის, იმიტომ რომ აქ უკვე ორმაგ მექანიზმი ისე ვთქვათ ირთვება, რადგანაც ტკბილი ყავა მიღებული უზმოდ ძალიან სწრაფად ზრდის გლუკოზის დონეს სისხლში. ამის გამო გამოიყოფა ინსულინი, რომელიც ცდილობს, რომ ეს გლუკოზა რაც შეიძლება მალე დაწიოს და ყოველი ინსულინის გამოყოფა ასევე აფერხებს ცხიმის წვას. და ჩვენ აქ ვდგებით, ესე ვთქვათ, ორმაგი ჰორმონალური სტრესის ქვეშ, ერთი მხრივ მომატებული კორტიზოლი, მეორე მხრივ მომატებული ინსულინი და ამ ორი ჰორმონის კომბინაცია არის საუკეთესო პირობა ცხიმის დაგროვებისთვის, განსაკუთრებით მუცლის არეში. ძალიან კარგი. და დასასრულისკენ ვინც ახლა გვიყურებს და იმ პრობლემის წინაშე დგას, რაც ვახსენეთ. დღესასწაულების შემდეგ მოიმატეს რამდენიმე კილოგრამი. რას ურჩევდით? როგორ დავიკლოთ სწორად ეს კილოგრამი? არ მაქვს რა თქმა უნდა დიდ ზონაზე საუბარი. პირველ რიგში ნამდვილად არ არის სასურველი, რომ მეორე დღესვე აიგრძალოს ყველანაირი საკვები და ჩააგდოს ორგანიზმი კიდე ერთ სტრესში. ნელ-ნელა უბრალოდ უნდა ამოიღოს ის საკვები, რომელიც გაჯერებული იყო ჩვენი საახალწლო სუფრა, ეს იქნება კბილეულობა, გოზინაყი და ჩურჩხელები. პირველ რიგში ეს იქნება ახალი წლების შემდეგ თუ ნებისმიერი სხვა დღესასწაულების შემდეგ, უნდა ვიცოდეთ, დისციპლინა ერთ-ერთი ყველაზე კარგი ხერხია, როცა ჩვენ
ვზრუნავთ საკუთარ ჯანმრთელობაზე. ფიზიკური აქტივობა კვების გარდა ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. თუ ეს განვიხილავ, 80% მაინც დამოკიდებულია კვებაზე. დანარჩენი არის ფიზიკური აქტივობა, რომელიც გვეხმარება, რომ უფრო მარტივად შექმნათ კალორიების დეფიციტი, რომ შევინარჩუნოთ კუნთოვანი მასა, იმიტომ რომ თუ კლება მიმდინარეობს მხოლოდ დიეტის ხარჯზე, სითხის და ცხიმებთან ერთად იკარგება კუნთოვანი მასა, ნელდება მეტაბოლიზმი, ჩვენი სხეული კარგავს სიმკვრივეს და რელიეფს. ფიზიკური აქტივობა კი გვეხმარება, რომ შევინარჩუნოთ კუნთოვანი მასა და გავზარდოთ ის, რა თქმა უნდა, ბუნება განწყობაც უკეთესია და ის გვეხმარება მადის გაკონტროლებაში. მაგრამ ეს ამ ყველაფერს აქვს აზრი, როცა ეს არის სისტემატიური, როცა არის დისციპლინა და არა უბრალოდ დღიდან დღემდე. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ვსაუბრობდით ნატალია გოგავასთან ერთად და იმედია გამოგადგებათ ეს საუბარი და მე პირადად გავითვალისწინებ თქვენს რჩევებს, გემშვიდობებით და ყველას წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა ლანა, კლავაც როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივი რჩევებისთვის და დიდი მადლობა რა თქმა უნდა ლანას სტუმარსაც იმისთვის რომ დილიდან საჭირო რჩევები მოგვაწოდა.